ნუეთყვით მეთხი განსვენებულს იძინემ შვიდად თუ მძიმე ტვირთი ედო მხრებზე და თუ კი ზიდა მანეს იმანეს ტვირთი ვერც სიკვდილი ვეღარ დაიხსნის იმ ქვეყნიური ვერ მოუტან შვებას დაისი განა იმისი საუკუნო ძილი ძილია რა დააძინებს თუ პატარა ერის შვილია ნუეთყვით მეთხი განსვენებულს იძინემ შვიდად მიწაზე როცა დაეცემა ფოთოლი ხიდან იგი იმასაც გაიგონებს ხოლო ტაროსი როცა უეცრად შეიცვლება ამ სამყაროში იგრძნობს და რადგან მისი ერი მცირე ერია იმას საფლავში მშვიდი ძილი არ უწერია მაღალ ფარდოვნად განსვენებულს იზინე მშვიდად ნუ ეტყვით მეთხი და თუ ეტყვით ეგ თქვენი მხრიდან იქნება მხოლოდ მკრეხელობა ასე გარშემო წრეს უხაზავენ დაკნული ქათამს განა არსებობს სიმშვიდე მისთვის ვინც პატარა ერის შვილია განა იმისი საუკუნო ძილი ძილია ვისაც აქ ძინავს ზეზეულად უთუოდ იქაც იზინებს მშვიდად იქაც ძილით გაზძვრებას იქა მაგრამ აქ ვისაც არა ზინავს ვერც იქ მოხუჭავს თვალს ერთი წუთით გინდ ჭაბუკმა და გინდ მოხუცმა ვით დაიზინოს მშვიდი ძილი არ უწერია იმას საფლავში ვისი ერიც მცირე ერია.